მსოფლიოს რელიგიათა თანამეგობრობა სწორედ ამ ლოზუნგით 6 ივლისს ჩეჩნეთის დედაქალაქ გროზნოდან 15-კაციანი ჯგუფი იერუსალიმისკენ დაიძრა. გზად მათ ინგუშეთი, ოსეთი, საქართველო და თურქეთი უნდა გაიარონ. მშვიდობის მარში იერუსალიმში სრულდება, მსვლელობის მონაწილეები თბილისსაც ესტუმრენ. ორგანიზატორთა განცხადებით მსვლელობა პოლიტიკურ ხასიათს არ ატარებს, ის სხვადასხვა რელიგიური მრწამსის ხალხს თანამეგობრობისკენ მოუწოდებს. 6 ივლისს ჩეჩნეთიდან სტარტი მშვიდობის მსვლელობა მაიღო. აქციაში 15 სხვადასხვა ეროვნებისა და მრწამსის ადამიანი მონაწილეობს და მისი მიზანი რელიგიების თანამეგობრობის მიღწევაა. მშვიდობიანი მანიფესტაცია იერუსალიმში დასრულდება. დღემდე მსგავსი ხასიათის 11 მსვლელობა მოესწრო. ჩვენი მანიფესტაცია მშვიდობიან ხასიათს ატარებს. ეს უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც სხვადასხვა რელიგიური მრწამსის წარმომადგენლები ერთობლივ მშვიდობიან მსვლელობაში მონაწილეობენ. Этот марш начали из Чечни, из Грозного. ჩვენი მშვიდობის მსვლელობა ჩეჩნეთში, გროზნოში დაიწყო. ფეხით ბევრი კილომეტრიც გავიარეთ. ეს ძალიან სასიამოვნო გრძნობაა. მანიფესტაცია იერუსალიმში დასრულდება. აქციის მონაწილეებმა ანანურის ეკლესია, მლეთის წმინდა გიორგის მონასტერი და სვეტი ცხოველი დაათვალიერეს. სხვადასხვა ეროვნებისა და რელიგიური მრწამსის ადამიანებმა ერთად მოვიყარეთ თავი იმისთვის, რომ რელიგიებს შორის მშვიდობა დავნერგოთ. ეს ნამდვილად საამაყო გრძნობაა. პირველად მშვიდობის მარში 1995 წელს ჩეჩნეთის ტერიტორიაზე გამართა. ის ხალხს ომის შეწყვეტისკენ მოუწოდებდა. ორგანიზატორების განცხადებით შემდეგი მსვლელობა ესპანეთიდან რომისკენ უახლოვეს მომავალში დაიწყება.